Ecco, si calcina. Ახლა მინდა ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, თხოვოთ ჩვენს სტუმრებს პირველ რიგში. თხოვოთ ბატონ დეპუტატს, ბატონ ზურაბზია დაურს და მის სტუმრებს, ბატონი გიორგი მარგველაშვილია დღეს აქ, რომელიც ასევე მოგესალმებათ. მოგესალმებით, შემოთუშო ხალხო, სტუმრებო, ასპინძლებო, მე მინდა დღევანდელი დღე მოგილოცოთ. 2013. ეს დღე არის, მე როგორც ვიცი, 70-იან წლებში ჩაეყარა თუშეთობას საფუძველი და დღემდე გრძელდება. და მე მინდა, რომ ეს ტრადიცია არ დაიკარგოს, აი ეს მთა, ეს სილამაზე. მე მინდა აქ იყოს ყოველთვის სტუმარი, იყოს ყოველთვის მასპინძელი. აი აქედან მოდის ყველაფერი, აქედან მოდის, იზრდება ჯანმრთელი, ჯანსაღი ბავშვი. აქედან არის ნატურალური ყველაფერი, ის რო გვიხარია ჩვენ თუშური ყველი, ყველას რო გვიყვარს. აი აქედან მოდის ეს ყველაფერი და მე მინდა რომ არ დაიკარგოს ეს ყველაფერი და ტრადიციულად გაგრძელდეს თუშეთობა. უფრო და უფრო გავაძლიეროთ ჩვენი სტუმრობით. მე ვიცი რომ აქ ძალიან ბევრი სტუმარი მოდის თუშეთში, ძალიან ბევრი სტუმარი ყავს, ათასობით სტუმარი და მე მინდა ყველა თვითონ ადამიანს აი აქ ვისაც ხედავ, მადლობა მოუხადო მობრძანებისათვის. ყველას გილოცავს, შემო კარგო ხალხო, თუშეთს განსაკუთრებით და სრულიად საქართველოს თუშეთობას. თუშეილება თხო ბატონ გიორგის, ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატს გიორგი მარგველაშვილს მობრძანებს და მიესალმოს ხალხს. წელიწადი არ ყოფილა რაკა და აი ბედმა ესე გამიღიმა რომ დღეს ისევ ვარ თუშეთში, ისევ ვარ იქ საიდანაც ქართველი კაცი იღებს აი თავისი გენეტიკის, თავისი სიჯანსაღის, თავისი ძლიერის, თავისი გამტანობის ენერგიას. კიდევ ერთხელ გილოცავთ, ღმერთმა ააყვავოს ეს ხარე, გააძლიეროს, ღმერთმა არ მოგაკლოთ თვალი ბარაკა, ღმერთმა სტუმარი არ მოგაკლოთ ხალისი დახვედრის და ხალისი ისე მაგრა ყოფნის, როგორც სულ ხართ ხოლმე. ხოდა ჩვენი თავიც გამსახუროთ რა, იმიტომ რომ დახმარება გჭირდებათ, გვერდში დადგომა გჭირდებათ, თქვენივე ძალის და უნარის და ნიჭის და შნოს, რომ მეტი გაქანება ქონდეს, ისევ ჩვენ უნდა აქ მოგიდგეთ გვერდში და ჩვენი თავიც გამსახუროთ, ისე რომ ჩვენც შეგვეძლოს მომავალში თქვენთან დაბრუნება და ეს ღიად ურთიერთობა. გილოცავთ, მაგრათ იყავით და ძლიერად იყავით. ახლა გაიმართება აქ იმ ადამიანების დაჯილდოება, რომლებიც ურთულესი პერიოდის განმავლობაში ემსახურებიან უძველეს ძირძველ თუშურ წერჩეულებას, თუშურ ტრადიციას და თუშურ საქმეს. ადამიანები, რომლებსაც წლის განმავლობაში სულ რამოდენიმე თვე უწევთ საკუთარ სახლში, საკუთარ ლოგინში, საკუთარ ბავშვზე დასვენება და დაძინება. ადამიანები, რომლებიც ქმნიან იმ ყველაფერს, რაც ჩვენ ასე ძალიან მოგწონს, ქმნიან თუშურ ლუდს, თუშურ ყელს, არ ვიცი, ყველაფერს აბსოლუტურად თუშურს რა. თუში მწყემსების დაჯილდოება მოეწყობა, გზას დაულოცავენ თუში მწყემსებს და ამაგდარ მწყემსებს დააფასებენ კიდე. ასე რომ ახლა მინდა ვთხოვო სცენაზე ფრიდონ გაფრინდაულს, დატო რაინაურს და ირაკლი აფთარაურს. აი ასე იწყება საკუთარი კუთხის, საკუთარი საქმის და საკუთარი პროფესიის სიყვარული.
გითხოვთ, მივესალმოთ ყველა ერთად ამ ადამიანებს. დიდი მადლობა. Madlobam, çıkmışsınız. Kendin söyle. Kayıkhanet zarmadebiz gizurevt. Kendin tarzı bops. Ta, madlobas mogitlet. Zarmadebiz gizurevt. Memindak idem ertkel mogilutsut. Revandeli dres asaule. Gizurot zarmadeba, ertat gavadzli urut. Tuşette ertat gavadzli urut. Şöyle samşoblu sakartılı. Kayıkhanet. Madlobam. Madlobam. Vidre. Batonu geldi samkara ulus arz geva. Meminda, çöp tam obzanda. Abba ala ordel mitropoliti, meupe dauti. Ay sakın, ay sakın ya bari.